ხუზაკუდები ყოველდღე ჯანმრთელი ადამიანები მსოფლიოში, რომლებაც კიბო შესახებ არაფერი იციან. პაკისტანის ჩრდილოეთით, ინდოეთსა და ჩინეთით საზღვართან ახლოს მდინარე ხუზა მედინება. და მეცნიერები სწორედ ამ ადგილს ახალგაზრდობის ოაზის უწოდებენ. ეს ადამიანები 100 წლიდან 120 წლამდე ცხოვრობენ და ყველაზე ახალგაზრდა ერად შეიძლება მიიჩნიოთ. ზოგიერთი მკვლევარის აზრით ხუზაკუდების ცხოვრება 4 ძირითად წესს ემყარება: არასდროს ჭამო ხორცი, მუდმივად მუშავე, ბევრი მოძრავე და ცხოვრების რიტმი არ შეცვალო. ყველა პროდუქტი, რომელსაც საკვებად იყენებენ, თავისივე მიწაზე მოხალს და კატეგორიულად უარს ამბობენ სხვა ქვეყნებიდან შემოტანილ პროდუქტებზე. დღეში 15-20 კილომეტრ ფეხი დადიან თის ბილიკებზე. ხუზაკუდებს განსაკუთრებით წყლის პროცედურები უყვართ. მიუხედავად იმისა, რომ ზამთარში ყინული ცივ წყალში უწევთ ბანაობა, ეს სულაც არ აშინებს. უფრო მეტიც, მკვლევარებს მიაჩნიათ, რომ ცივ წყალში ბანაობა ხუზა ქალებს საშუალებას აძლევს, რომ ახალგაზრდობა და მიმზიდველი გარეგნობა შეინარჩუნონ. 40 წლის ასაკში აქაური ქალები 20 წლის გოგოებს გვანან, 65 წლის ასაკში კი შურების გაჩენას კი შეუძლიათ. მეზობლებიდან განსხვავებით, ხუზაკუტები ევროპელებს გვანან და ისინი ღრმა სიბერინდე ინარჩუნებენ მახლულ გონებას და ისინი ძალიან კარგ ფორმაში არიან ფიზიკურადაც.